გამარჯობა, მე ვარ მალხაზ დაძუა, მიკროფინანსო კომპანია კრისტალის დირექტორი. ჩვენ წლები არას მეგობრობთ პერიოდიას ახლობის საქველმოქმედო ფონდთან, რომელიც უანგაროდ ეხმარება სოლიდური სისხლით დაავადებულ ბავშვებს. ახახან შევიტყვეთ ამ ფონდის ახალი პროექტის შესახებ და სიხარულით შევერტით მის განხორციელებას, რომელიც გულისხმობს ბედნიერი სახლის მშენებლობას. და ამ პროექტისთვის გადავწოთ 10,000 ლარი. აქვე მინდა მოუწოდოს სხვა ბანკებს და მიკროფინანსო კომპანიებს, რომ მათაც აიტაცონ ეს იდეა და მხარი დაუჭიროთ ამ პროექტის განხორციელებას. Çok güzel olsun, sikete usansızlığa da ertesi sözü bilgilerin saklı saçılır.